ინგლისი, საფრანგეთი, ჩინეთი, ინდოეთი. ეს იმ ქვეყნების ნაწილია, სადაც მოზარდები განათლებას სქესობრივი ურთიერთობებისა და სექსუალური ჯანმრთელობის შესახებ საგნობრივი პროგრამი ღებულობენ. რაც შეეხება ჰოლანდიას, აქ ამ ტიპის განათლებას ჯერ კიდევ ბაღის ასაკში იღებენ. არსებობს მოსაზრება, რომ სწორედ ამიტომ ამ ქვეყანაში სტატისტიკურად გაუთვალისწინებელი ორსულობა და ადრეულ ასაკში აბორტების რიცხვი ყველაზე მცირეა. უნდა ღებულობდნენ თუ არა მოსწავლეები განათლებას სქესობრივი ურთიერთობების შესახებ, ვინდა რა სახით უნდა აწვდიოს მათ ინფორმაციას და რა ხდება სინამდვილეში სკოლებში. ის, რასაც მოსწავლეები კაცის მიღმა გულყვებიან, შოკის მომგველია. იყო მეცხრე კლასელი, ამ ბავშვზე მოახდინა ზეგავლენა მისმა ნათესავმა, რომელიც მასზე დიდი იყო. რის შედეგადაც მე ეს გოგო დაორსულდა. შემდეგ უკვე ერთი ამბავი მოყვა ამას, რომ ამბავს აბორტი გააკეთებინეს და უნდა ისწავლებოდეს ეგეთი გაკვეთილები, რომ ესეც ამბები არ მოხდეს, რომ კიდევ ერთხელ ვიღაცამ შეაცდინოს, ვინმე მასზე ასაკობრივად პატარა. ერთ-ერთ სკოლაში იყო დაბალ კლასებში. მოხდა საპირფარეშოში ორალური სექსი. მოსწავლეებს შორის გაჟღერდა ეს ინფორმაცია და ერთ-ერთმა მშობელმა სუიციდსაც მიმართა. ცდელობა ჰქონდა. რაღაცნაირად უნდა ინფორმირდებოდნენ ამის შესახებ ბავშვები. მეათე კლასელები იყვნენ ორივე, დაორსულდა ეს გოგონა. შემდეგ ეს გოგო ნერვიულობდა, ამ ნერვიულობას ეს მუცელი მოეშალა. საერთოდ ვეღარ შეძლებს ალბათ დაორსულებას, როგორც ექიმებისგან იყო ნათქვამი. ესეთი რაღაცები რო ხდება, ძალიან სახიფათოა. იცოდეს ყველა ასაკის ბავშვმა და მოზარდმა, რომ თავი უნდა დაიცვას და უნდა იყოს განათლებული ამ მხრივ. ხართ თუ არა მომხრე, მოსწავლეებმა სქესობრივი ურთიერთობის შესახებ განათლება სკოლაში მიიღონ. ამ კითხვით ჩვენ მშობლებს მივმართეთ. არანაირად არ შეიძლება, რომ მესამე მეოთხე კლასის ველაპარაკოთ რაღაც სექსუალურ ურთიერთობებზე. თუ ისწავლიან ბავშვები, მე მგონი არ იქნებოდა ცნობები. ამ ყველაფერს ნორმალურად მიაწვდიან, ალბათ, რაც საჭიროა ყველაფერი ნორმის ფარგლებში, რატომაც არა. უნდა იყოს რაღაც სახელმძღვანელო, ახლა ვისაც როგორ მოუნდება, ისე კი არ შეიძლება მაგის სწავლა. რაღაც სუბუქორმები შეიძლება მითითებები მიეცეს, მაგრამ ის რომ ყველაფერი სკოლის მოსწავლეს დეტალურად გადაეცეს, ნამდვილად მიუღებელია. არ უნდა ისწავლებოდეს საერთოდ სკოლებში. თუმცა განსხვავებული მოსაზრება აქვთ სკოლის მოსწავლეებს. უფროს თაობას ზოგადად, ანუ სხვა პერიოდში მოუწია ცხოვრება, სადაც მაშინ სხვა დოგმები და სხვა რაღაცები იყო და ანუ ეხა ახალი თაობა მომდის, ახალი იდეებით, ახალი შეხედულებით. ამიტომაც ჩემი აზრით არ არის ესეთი. თან ევროკავშირში შევდივართ. ჯობია სკოლაში ვიასწავლონ, რომ მე გასაკვირი არ იყოს ეს ყველაფერი. უნდა იყოს განვითარებული რაღაც დონეზე ბავშვი და გარკვეული უნდა იყოს რა. უნდა ისწავლებოდეს, ოღონდ მიდგომის მეთოდი უნდა იყოს სწორი. იცოდეს ყოველ შემთხვევაში რა, რომ წეროთი არ მოდის ბავშვი თუ რაღაცა ეგრე.